მთელი როდესაც დამთავრდება ყველა ყურძენი დაბინავებულია უკვე ჩვენთან ქარხანაში, იწყება პროცესი, რომელსაც ქვია მეღვინეობა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, იმიტომ რომ პატარა ნებისმიერი შეცდომა უკვე იწვევს იმას, რომ რაღაც სხვანაირი გონოდგება, რომელიც არ არის ჩვენთვის მისაღები, ან მომხმარებლისთვის მისაღები, ამიტომაც ძალიან სკრუპულოზურად მუშაობენ ამ საკითხზე ორი ჩვენი მეღვინე, ერთი ქართველი, მეორე ფრანგი, იმიტომ რომ ქართველისგან აუცილებლად ვითხოვთ იმ ტრადიციულ მეღვინეობას, რომელიც ქართველი კაცისთვის არის მისაღები და ფრანგიდან ვითხოვთ ტექნოლოგიებს. ყველგან მიზანი აქვს გამოვიტანოთ ეს ტკბილი, რაც შეიძლება მეტი და რაც შეიძლება ხუთის ნაკლები დაზიანებით, რომ სიმწარე და ცუდი გემო არ გადავიდეს ღვინოში. ურძენი მიეწოდება ბუნკერში, საიდანაც ხდება მერე მიწოდება კლერკგამცლებში. კლერკის მოცილების ძირითადი მიზანი არის ის, რომ შემდგომ ღვინოში არ გადავიდეს არასასიამოვნო ტანინები. ჭურჭელი უნდა იყოს კარგად დამუშავებული, რომ შემდგომ არ განვითარდეს სხვადასხვა მავნე მიკროორგანიზმები, რაც უარყოფითად მოქმედებს შემდგომ ღვინის ხარისხზე და იწვევს ღვინის დაავადებებს. თეთრი ღვინო მზადდება, ანუ ვადუღებთ მხოლოდ ტკბილს, ანუ ყურძენს რო გამოვწურავთ, მივიღებთ ტკბილს და მხოლოდ ტკბილი დუღს. წითლის შემთხვევაში ყურძენს რო დავწურავთ, ჭაჭასთან ერთად უნდა დაიწყოს თერმა მასა დუღილი, რომ ყურძნის კანიდან, ანუ ჭაჭიდან გამოვიდეს ფერი და ის ნივთიერებები, რაც წითელ ღვინოს განაპირობებს. და მესამე ჩვენი ცნობილი კახური ტრადიციული მეთოდი, სადაც ათალი თეთრ ღვინოს ამზადებთ, მაგრამ ვიღებთ თლიან დურდოს, ანუ ტკბილს პლუს ჭაჭა და ხშირად კლერტიც და როგორც წითლის შემთხვევაში აქაც დუღს თელი მასა. და ჭაჭიდან გადმოაქვს ის უამრავი ნივთიერება, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ტანინები, ისაც გემოს. ტანინი გემოს განაპირობებს კახური ღვინის და მეორე ის არომატები, რომელიც კანშია მოთავსებული. თუმცა დუღილი რო დამთავრდება, ჭაჭიდან არ ხსნიან. ამ ქვევრშივე ტოვებენ. ჭაჭა ჩაიძირება, ჭაჭის კუდი ჩაიძირება, ჭუს ქვევრს ან შეავსებენ, თავს დაგოზავენ და ტოვებენ ჭაჭას შეხებაში თვეების განმავლობაში. თუ მაღალ ტემპერატურაზე იძულებს, ღვინო შეიძლება უფრო ძლიერი გამოიდეს, მაგრამ ნაკლებად არომატული იქნება. ნაკლებზე მეტი არომატი გვექნება, მაგრამ შეიძლება სხეული დააკლდეს. ამიტომ ტემპერატურის სწორი რეგულირება ძალიან მნიშვნელოვანია. თეთრი ყურძნის დუღილის შემთხვევაში დუღილი მიმდინარეობს ალბათ 18 გრადუს ტემპერატურაზე, რაც ოპტიმალურია თეთრი ყურძნისთვის. წითელი ყურძნის დუღილის შემთხვევაში დუღილი მიმდინარეობს 25-დან 28 გრადუსამდე, რაც ესევე ოპტიმალურია. და როდესაც დამთავრდება, უკვე რამდენიმე ერთ კვირაში ათხეში ლექი, საფუძვის ლექი დაჯდება, ღვინო უნდა გადავიღოთ ამ ლექიდან და გვაქვს უკვე ღვინო, რომელიც ყველანაირად ღვინის ყველა ხარისხს ატარებს. გარკვეული თვეების განმავლობაში ღვინო ისვენებს, ხდება ამ ღვინოს შეკუპაჟება, დამუშავება, სინჯავა ღვინოს გემოვნურ თვისებებს. ეს ღვინო შეიძლება დავაძველოთ, ან დავავარგოთ, თუმცა დაუვარგებელი ღვინოც ღვინოა და დავარგებულიც იქ უბრალოდ ხარისხში არის და სხვა გემო მახასიათებლებში სხვაობა.